ვაგრძელებ ფულის შოვნას ჯიჯი დროპზე და ბალანსზე მაქვს 1000 დოლარი და დღეს ამ საიტზე ვაპირებ რომ გავიტანო აბსოლუტურად ყველაფერი. Available for sale. მიღადავები, ორი დრაგონ ლორი მაქვს თო. დასაწყისშივე შეგახსენებთ რომ საიტი არის 18 პლუსი და აი ეს საიტები არ გამოიყენოთ ფინანსური სარგებლის მიღების მიზნით. უბრალოდ ვინც ქაუნთერი სკინების შეგროვებით, გაყიდვით და ყიდვით ხართ დაინტერესებული, მათ გამოგადგებათ და თუ ჩემ პრომოკოდს გამოიყენებთ, მიიღებთ ბონუსებს. მოდი პირდაპირ გავხსნათ Storm Case-ი ერთი ცალი და ხო მსგავს საიტებს ბევრი ადამიანი ისე იყენებს, რომ ფულს ჩავრიცხავ, მერე აქ შევალ, რაღაც მაგარ სკინს მოვიგებ, გავამრავლებ და ასე შემდეგ, რაც არ შეესაბამება სიმართლეს, უბრალოდ ვინც ხსნით ქაუნთერის კეისებს და აგროვებთ სკინებს, აქ უბრალოდ უფრო იაფად შეგიძლიათ და ბონუსებიც შეგიძლიათ აიღოთ. ბიჭო, ეხლა მე რამე ნორმალური მინდა, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ხანია GG drop-ზე არ ყოფილვარ. ნახე რა მაგარ რაღაცას ცდატო. კაი, ცოტა ხანი შევინახავ ამ სკინებს, იმიტომ რომ მსგავს საიტებზე ჩემი სტრატეგია მაქვს და ეს რა არის? M4. M4 ვიცი ძმაო, მე მანქანა სკინი არ გამიგიათო? დაალაქეთ თვითონ აუცილებლად და გამოიწერეთ არხი AK. Try again, let's go. ნახე ბიჭო, ნახე, ნახე რა მაგარ რაღაცას აცდატო. P90 არ გვაწყობს. მიდი, ეხლა რამე ისეთი კაი, აი პერფექტ რო დაეცეს, მაგრამ რა, კაი რა არა. მოდი ბოლო ჯერ, იმიტომ რომ ეხლა ცოტა წაგებაში მივყავართ ჩვენ ამ კეისს. მიდი აბა, ოპა, ნახე რა მაგარ რაღაცას აცდა ბიჭო. მეღადავება ეხლა ეს თანდათან. კაი, ბოლო ჯერ. ფასტი მაინც ყოფილიყო, მაგრამ ნუ ჯანდაბას, მიდი რა გეხვეწები. არა, ამ კეისში დღეს აშკარად არ მემართლებს. ორი დრაგონ ლორი გაქვთ ეხლა, მეტი შე რად გინდა რამეო? 30 დოლარი, რა ცუდი არ არის. კაი, აბა ვნახოთ Beach Chill. Let's go, 20 დოლარიანი კეისია. და იმედი მაქვს აქაც რამე ნახე, AK47 კარტელის. რა ლამაზია და რა იაფი ღირს, თო. მე მაგარად მომწონს არა და ეს ვიდით ეხლა რა. კიდევ ერთი 20 დოლარიანი მიდი. მიდი, გადადი რა, გადადი რა smoke out-ზე, გეხვეწები რა, რა ღირს smoke out-ი? აუ, 190 დოლარიდან იწყება და 1470 დოლარიც. კიდე მიდი ერთი, გეხვეწები, ნახე რა. G ცამე ჯანდაბას, ოკეი. კაი, კრაკენი ვნახოთ. ეხლა მე დღევანდელ ვიდეოში უბრალოდ ამ ივენთის კეისებს ვტესტავ რა და რაც იქნება, იქნება. მიდი. არაფერი, ოკეი. Try again, fast-ი რა, რო არ ველოდო ბარე. აუ, ჩემი ხუთი ცალი ფასტი, მიდი. კაი, არა უშავს. წავედი case battle-ში, აქ რა არის? Join. ერთ რაუნდიანი არის და 500 დოლარი ღირს ერთი კეისი. მიდი რა. აუ, ჩემი რას ვაკეთებ, არ ვიცი, მაგრამ მიდი რა. ბოტებთან ერთად მაინც დავიწყოთ მათ თამაში, მიდი რა. აუ, არავინ არ შემოდის. 100 დოლარიანშიც არავინ არ შემოდის. აუ, ჩემი. აქ არის ვიღაც უკვე შესული. კიდე მოდი შევიდეთ. არა, ის მე ვიყავი. აქ რო შევიდეთ ამასთან, join. ბოტები შემოუშვით რა. Use code techno. არ შვება ძმაო, case battle-ებში არ შემოდიან. Wells-ი, დავაი, დავსპინოთ ერთი Wells-ი. Let's go და აქ ნუ ეს, ნუ ოკეი, არაფერი ისეთი. პლუს 5% კიდე ბონუსი. Shark case 5 მიდი. Let's go. კორტექსი არ გვჭირდება. არა ბიჭო, რაღაც დღეს event case-ებში არ მიმართლებს თო. ესენი ფრეები მაქვს არ მაინტერესებს. აი magic-ში მიმართლებს ხოლმე ხანდახან, მიდი რა. რამე ერთი ძალიან მაგარი. კაი, მიდი კიდევ ერთხელ შანსს გაძლევ, რომ ჩემი გული მოიგო. 21 დოლარი და 18 დოლარი. 30 დოლარად გავხსენით. ნუ თითქმის 10 დოლარი პროფიტი, ცუდი არ არის. Let's go კიდევ ერთხელ. 40 დოლარი. აი ეს ამ კეისს 10 დოლარებით პროფიტში გავყავართ. აი ეხა 20 დოლარი. 10 დოლარი მოგვაკლდა, მაგრამ ეხლა კაი ძმა, წავედი მე აქედან რა. VIP color. გავხსნათ აბა black and white. 3 დოლარი ღირს და ეხლა ამას ცოტა ისე გავხსნით. პაწია, პაწია. გაჩერე, გაჩერე, black ლამინატზე გამიჩერე, ბიჭო. Try again მიდი და მერე შევიდეთ აპგრეიდებში. ნახე რა, კაი რაღაცებს აცდა და ნახე რას დამიჭერს ეხლა. Desert Deagle. Twister Stream რაღაცა, კაროჩე რა. Try again მიდი. არ და ხო თქვი რომ ეს ბოლო ჯერ და რაღაცა თქო, მაგრამ გაჩერე, გაჩერე რა. კაი რა ბიჭო რა, ასიმოვზე მაინც გადადი. კაი, კიდევ ერთი შანსი მივცე და ვსო. ბოლო შანსი აქვს ამ კეისს, რომ ჩემი გული მოიგოს და რა მაგარ ხელთათმას გადაცდა. ნახე, რა ბიჭო რა დამიგდო. ყველაზე ცუდი რაც კი შეიძლებოდა მგონი. არა, პრინციპში თო ფული ამოვაგდო. მიდი კიდევ ერთი. კიდევ ერთხელ გეხვეწები და შევდივართ აპგრეიდებში, სასწაული უნდა მოვახდინო. დღეს მაგრად არ მიმართლებს. Try again და go. მიდი. უკანასკნელი შანსი. ნახე, ტო რა მაგარ რაღაცას აცდა. 100 მოვზე გადადი. რა ღირს ნეტა ეს? 137. გავყიდოთ და ერთი შანსი კიდე მივცეთ, არა. აპგრეიდებში ეხლა მე ნახე ამას რა ვუქნა. ჩვენი რა თქმა უნდა ძველებური სტრატეგია, აქ ვწერთ ეხლა მაგალითად 100 დოლარს, 100. ბიჭო, 100. ავიღოთ ეს და ვიცით რომ არ დაგვიგდებს, იმიტომ რომ შეუძლებელია. მეთქი ეხლა დააგდო და გავგიჟდებოდი. შემდეგ ვიღებთ აი ამას. არა, ეს ცოტა ძვირიანია. აი ეს იაფიანები ავიღოთ რა, მაგალითად 100 დოლარზე გავუშვათ. ვიცით რომ არ დააგდებს, მაგრამ მაინც გავუშვით ცოტა ხანი, იმენა წაგებაზე უნდა ვითამაშოთ და მერე ერთიანად ბუმ დაიძახებს და დავარდება სასწაული. 7 დოლარი წავიდა 100 100. აჰა, ეს. ეხა ნუ შედარებით შანსი არის, მაგრამ არ გვინდა რომ დაგვიგდოს ძალიან კაი. ეხა ნახეთ მე რა გავაკეთო. ეგრე ხო ქნა. ავიღოთ ეს და გავუშვათ ეხა 400-ზე. აი ამაში გადავცალოთ. 11%-ია შანსი, მაგრამ იმედის დატოვებასაც არ ჰქონდა უბრალოდ აზრი. აი ეს გავუშვათ ეხლა მაშინ 500 არა და 700 დოლარიანზე. 700. მიდი. თუ AK რამე. არა AK იყოს, იმიტომ რომ AK არ მაქვს ნორმალური. 16%-ია შანსი. ეს მართლა შეიძლება რომ დაგვიგდოს, უკვე გამორიცხული არ არის, მაგრამ შანსი არ არისო. მიდი, შენ მაინც 700. დარწმუნებული ვარ რომ დააგდებს. ამ AK-ს დღეს მაინც დავაგდებინებ, ნახე. აი ეს უეჭველი დააგდებს. გაჩერე რა, გაჩერე! ეს ნახოთ აქ. 700. ეს AK მჭირდება ძმაო, ისე როგორც წყალი სიცოცხლისთვის. გაჩერე. ყოველთვის მიზანი თუ გაქვს და თუ იჩალიჩ, ყოველთვის ყველაფერი გამოგივა. ძალიან კაი. რაც ვიცი ეხლა რა. ავიღოთ ეხლა ესეც და ეს ავიღოთ ეხლა მაგალითად 400-ზე. ეხლა რამე 400-იანი გვინდა და დღეს კაი პროფიტი გვექნება. აი ამ AK-ს დავიჩალიჩები ეხლა ცოტა ხანი და გაჩერე, არა, აზრი არ ქონდა. მიდი, გეხვეწები. 9%-ია შანსი, მაგრამ შეუძლებელიც არ არის. გადადი რა. ეს ავიღოთ 400-ზე, 10x იქნება ეს წესით. არა, ეს AK მინდა. მიდი, 9.87x, 10 რა. 8%-ში მიდი. გაჩერე! გაჩერე რა! 400, მიდი. ისევ ეს AK. შანსი არა, როგორც წეღან ის წამოვიღე, ეგრე უნდა წამოვიღო ესეც. უბრალოდ ის უფრო ადვილი იყო იმის წამოღება. კაი, 30 დოლარი. რამე 40 დოლარიანი არ მაქვს, რომ ცოტა შანსი მქონდეს მაღალი. აი 20 დოლარიანი ეს 400, მიდი. 4%-ში ვაფშე უფრო ნაკლები შანსია, მაგრამ კაი ძმაო, ამიკო ნუ ნერვიულობ, აგერ ეს 12 დოლარიანიც გვაქვს, ნუ გეშინია. მიდი რა. აი ესეც მიდი. 400 დოლარი კიდევ ხარჯე ძმა უკვე და რა მინდოდა ამდენ ხანს. ოხ, მაინც დაგაგდებ და მოგიგრიხავ კისერს, მიდი რა, ეს 15 ხა, მიდი. უეჭველი ძმაო 400. და ამას კიდე დამახსოვრება გქონდეს არ შეიძლება. მე პირდაპირ ეს ამომიგდოს. მიდი. კაი, ეხლა მე ერთი შანსი დამრჩა. შევალ ეხლა კონტრაქტებში გავუშვებ აი ამებს, იმიტომ რომ ეს უწი-პუწი რაღაცეები არ მევასება, რომ აქ ოპა, ეს არა თო, 700 დოლარიანი არ გვინდა. მოვიცილოთ, მირჩევნი ერთი სკინი მომცეს, ან ძვირიანი, ან იაფიანი არ მაინტერესებს. სელ, რა თქმა უნდა. ეს და ეს ავიღოთ. დავაი. 61 დოლარი ეხლა ამან წესით რამე ნორმალური უნდა დაგვიგდოს რა კონტრაქტში. 47 დოლარი, კაი. ეხლა ეს try again. S და S. Let's go, ესეც 60 დოლარი არის ძმაო და კონტრაქტში ამანაც შეიძლება რამე ნორმალური დააგდოს. 148 დოლარი. რა თქმა უნდა ძმაო, რაც ვიცი, ვიცი. მოდი ეხლა ჩვენ პრინციპში ეს გავუშვათ 1000 დოლარიანზე, რისი შანსიც აი ძალიან ცოტა არის 1000 დოლარიანი რამე რომ ამან დააგდოს, უბრალოდ ჩემი სტრატეგია მაქვს, რომელიც ყოველთვის ამართლებს და ამჯერადაც ეხლა ვიცი აი ეს მომწონს ლამაზია საკმაოდ. მიდი. ეხლა ამან თუ ეს დააგდო, მე იმენა ხელები ამიწევია და ჩემმა სტრატეგიამ როგორც ყოველთვის გაჭრა ძმაო. დღევანდელ ვიდეოში, იტოგში ეს ხო არის 740 დოლარი პროფიტი გვაქვს, ამიტომ დასალაიქებელია ნამდვილად. გამოვიწერეთ არხი. არა ბიჭო, არ იზავს. მოდი ამას ვცდი პროსტა მუღამის თემაში 200 დოლარიანზე, არა, 400. მუღამის თემაში, უბრალოდ ეს სკინი არ მაინტერესებს რა, მაინც გადასაგდებად მაქვს რა ვის სათამაშო სკინია. SAK, ამას წეღანაც ვიჩალიჩებოდით, მაგრამ უბრალოდ ეხა შეუძლებელია. არა, გამორიცხულია. არა უშო, საკმაოდ კაი იყო დღეს. ესე ქეისები ჩავცალეთ და მერე აპგრეიდში ამოვაგეთ ერთიანად ყველაფერი. ამიტომ დაალაიქეთ ვიდეო, გამოვიწერეთ არხი და საიტის ლინკი, რა თქმა უნდა, კომენტარებში იქნება აპინული. უბრალოდ დაიმახსოვრეთ, რომ ამ საიტზე არავინ არ შეხვიდეს ფინანსური მოგების მიზნით. საიტის გამოყენება შეგეძლებათ უბრალოდ სკინების კოლექციონერებს და რა ვისაც შეგრძნებობა გიყვართ და ვისაც გაქვთ და გაყიდვა და ასე შემდეგ მოკლედ რა. ფინანსური სარგებლის მიღების მიზნით ჩათვალეთ, რომ ყველაფერს დაკარგავთ, ამიტომ.